Ալգեպիս միմարդ դիսկրիմինացիու ուղատ մոգմեն դեպս ես գանցխադեպա կոալիսիա կարտուլոսնովիս լիդերմա բատումշի ակցիազ է գաղակետակիտև, ռագանցխադեպեպի գաղակետա կոալիսիս լիդերմա խարդամ ճերաբիս Director Niket has been in Ivan Shuma, Kaxia, Ramden, Mizirita, Asak, Zagama, Hula Kuratreba, Pirueli, Sikoraz, Qualcia, Cartulus, Nevis leader, Maisaubra, Pirueli Pacti, Esiko, Rusatis Bazar, Tandaka, Shirebizoga, Gasakabis Bazar, Tandaka, Shirebul, Dakwalcia, Cartulus, Nevis leader, Maganet Hadarum, Mashiroz, Sakatubus, Kelisuplevam, Dakar, Bazari, alternatively Baz, Zebna, Austria, Tamasak Mot Savalo, Situatia, the Savalo, Shedegebi Moutana, Rogot, Acharis Maram Tianetsa, Zerta, Tigasakabis, Estadeti, Shemos, Karos, or Citrusia. Ივანიშვილმა განაცხადა, რომ ქართულიოსნების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში, სწორედ პირველი, რასაც ხელისუფლება გააკეთებს, დაიწყებს გასაღების ბაზრის ძებნას და გაასაღებს იმ პროდუქციას და იზრუნებს იმ პროდუქციის გასაღებაზე, რომელსაც მოიყვანენ როგორც რეგიონებში და სოფლებში, ასევე თავად მაღალმთიან აჭარაშიც. Უკვე შემდეგ კი ბიზინა ივანიშვილმა ასევე აქცენტი გააკეთა რელიგიურ უმცირესობებთან დაკავშირებით და ისაუბრა კონფესიებთან დაკავშირებითაც, მან განაცხადა, რომ ქართულიოსნების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ყველა რელიგიის წარმომადგენელს ექნება იმის შესაძლებლობა თანაბარ პირობებში იგრძნოს თავი, თანაბარ პირობებში იგრძნოს თავი, როგორც ივანიშვილი აცხადებს, საქართველოს ტოლერანტული ქვეყანაა და სწორედ კურსი ტოლერანტულობასთან დაკავშირებით უბრალოდ იქნება უფრო გაღრმავებული და ასევე შენარჩუნებული ძველი კურსი, რომელიც იყო. დღეს ასევე ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა აქცენტები და გააკრიტიკა, ასე ვთქვათ, დღევანდელი ხელისუფლება და დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები, ის ადამიანები, ვინც თანამდებობებზე არიან კოალიცია ქართულიოსნების ლიდერის განცხადებით, იგი პირადად გააკონტროლებს იმ შემთხვევაში, თუ კი ხელისუფლებაში მოვა, იგი პირადად გააკონტროლებს თავად მაღალჩინოსნებს და ისინი იქნებიან სწორედ ისე, როგორც ჩვეულებრივი უბრალო ადამიანები. აი ეს იყო ის ძირითადი მესიჯები, რომელიც დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა აქ ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე გააჟღერა, აქციაზე, სადაც საკმაოდ ბევრი ადამიანი იმყოფებოდა და მიუხედავად იმისა, რომ მთელი ორი საათის განმავლობაში გადუწყვეტლი იყო წვიმა, ადამიანები იდგნენ და უსმენდნენ კოალიცია ქართული ოცნების სამოქმედო პროგრამას, რომელსაც თავად ლიდერი ბიძინა ივანიშვილი აცნობდა. Madluba Nodar საოცრებათა მოედნიდან Nodar Chachua საუბრობდა, მან მოკლედ მიმოიხილა ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა.